ახალი წელი სულ მალე მოგვიკაკუნებს კარზე. სახელმწიფო სუფრისთვის კი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროდუქტი ტკბილეულია. რუსკი ბისკვიტის კომპანია, რომელიც 1997 წელს დაარსდა, მას შემდეგ კი ლიდერის პოზიცია მტკიცედ უჭირავს. რაც შეეხება ქართულ ბაზარს, ის 20 წლის წინ გამოჩნდა საქართველოში და დღეს უკვე 11 დასახელების 40 სახეობას სთავაზობს ქართულ მომხმარებელს. Ახალი წელი სწორედ ის დღესასწაულია, როდესაც ყველა ადამიანის სუფრაზე უნდა იყოს ტკბილეული. ჩვენი კომპანიის სტრატეგია სწორედ ის არის, რომ ჩვენს მომხმარებელს შევთავაზოთ მაღალ ხარისხიანი და ამავე დროს ხელმისაწვდომი პროდუქცია. წარმოდგენილად რუსკი ბისკვიტის პროდუქციას, რომელიც უამრავი სახეობით არის წარმოდგენილი. ესენი არის რულეტები, მინი რულეტები, კექსები, მინი კექსები, ვენური კექსები, მაფინები, მინი მაფინები, ვაფლის ტორტები. Ვიდა მოგილოცოთ დამდეგი შობა ახალი წელი და გისურვოთ, რომ ეს წელი თქვენი ოჯახებისათვის ყოფილიყოს ჯანმრთელობის, ხვავის და ბარაქის მომდანი. გაილამაზეთ და შეავსეთ ახალი წლის სუფრა რუსკი ბისკვიტის პროდუქციით.